მოგესალმებით ალექსანდრე კობაიძე, ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაცია ადვოკატი. Დღეს მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო მეტადმისტურ საკითხზე, სამწუხაროდ აღნიშნული საკითხი რატომღაც არ არის ისეთი აქტუალური, როგორიც წინა საარჩევნოთ იყო 2012 წელს, თუმცა ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ აღნიშნულ საკითხზე დიდი დრო დაეთმობა სახელმწიფოს მხრიდან. კონკრეტულად შეეხება ვეტერანის უფლებებს. მართალია, დღევანდელი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ რაღაც ეტაპზე გაუმჯობესდა ვეტერანის უფლებები და შესაბამისად სოციალური პაკეტებიც მათ რეალურად ვეტერანების სარგებლობენ, თუმცა ეს არ არის საკმარისი. იქნებ გამომდინარე, რომ ძირითადად ნებისმიერი განვითარებული სახელმწიფო ვეტერანების ღირსებაზე დგას და მათ ღვაწლზე დგას და ამიტომ მეტი სოციალური პაკეტები უნდა იყოს სახელმწიფოს მხრიდან წახალისებული. ჩვენ გვაქვს აღნიშნულ საკითხზე კონკრეტული იდეები. ჩვენი მოთხოვნაა, რომ პირადად შეხვდეთ ბატონ ირაკლი შიხრიაშვილს. ჩვენ ასევე მისგან საჯაროდ გვსმენია, რომ მასაც აქვს იდეები, რომ თუ როგორ უნდა განვითარდეს ეს აღნიშნული საკითხი და ჩვენ გსურს, ჩვენი სურვილია, რომ შეხვდეთ მას, იმიტომ რომ ჩვენ აღნიშნულ საკითხზე არ დაგვიწყია დღეს მსჯელობა. ჩვენ წინა ხელისუფლების დროს, იმ დროს, როდესაც კაციშვილი ამ თემაზე არ საუბრობდა, თუ საუბრობდა მხოლოდ სამზარეულოში საუბრობდა, ჩვენ თავდაცვის სამინისტროსთან ახალაიას დროს, როცა იყო, მაშინ იქ მართავდით აქციებს, პარლამენტთან მართავდით და ვითხოვდით, რომ ვეტერანის უფლებები ერთ-ერთი პრიორიტეტული ყოფილიყო და დაცული ყოფილიყო. და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი დღეს რაც არის აქტუალური, ეს არის ვეტერანთა ჰოსპიტალი, რომელიც დაშლის პირას არის და სამწუხაროდ იქ არანაირი მენეჯმენტზე არ არის საუბარი, იმიტომ რომ ეს აღნიშნული ჰოსპიტალი ოფიციალურად დანგრევის პირას არის, ექსპერტის, სამხარეო ექსპერტის დასკვნის საფუძველზე. Და აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაინტერესებს ბატონი ირაკლისგან ხედვა, თუ როგორ ხედავს, რა შეუძლია, რომ მან გააკეთოს რეალურად, რომ შესაბამისად არ დაზარალდეს ვეტერანის უფლებები. ჩვენ როგორც გვაქვს ინფორმაცია, იგი აპირებს, რომ გაიხსნას საქართველოში ультраთანამედროვე ჰოსპიტალი, რომელიც იქნება სარეაბილიტაციო ჰოსპიტალი. აი ეს საკითხი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მწვავე საკითხი დღესდღეობით, რომელიც აუცილებელია, რომ ძალიან მალე გადაიჭრეს აღნიშნული საკითხი. ასევე ძირითადად არის სოციალური საკითხები, იურიდიული საკითხები, რომელიც დასარეგულირებელია და ვფიქრობთ, რომ მართალია ის 20-დოლარიანი პაკეტი, რაც აქვს სახელმწიფოს გამოყოფილი, ეს არ არის საკმარისი. ეს ყოველდა მხოლოდ სიმბოლური მხარდაჭერა სახელმწიფოს ვეტერანების მიმართ, თუმცა ჩვენ გვინდა, რომ რეალურად მხარდაჭერი იქნეს აღნიშნული პრობლემა მთავრობის მიერ და ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ აი ამ საკითხებზე კომპლექსურად გვექნება საუბარი ბატონ ირაკლისთან, თუ რა თქმა უნდა მისი სურვილი იქნება, რომ ჩვენ არასამთავრობო სექტორს და უფლებადამცველებს დაუთმოს დრო და რეალურად ჩვენ გავაცნოთ და პრობლემები, რომელიც ამ სფეროში არსებობს, და ნუ დანარჩენს მის მხრიდან დაველოდებით პასუხს, თუ ექნება სურვილი ჩვენთან შეხვედრით, თუმცა ჩვენ გამოვთქვათ სურვილით მასთან შეხვედრით და ასევე ჩვენ ყოველთვის გავაგზავნებთ ბრძოლას ვეტერანის უფლებებისთვის და აუცილებლი ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიბრძოლებთ იმის, რომ ვეტერანის უფლებები მართლაც და ღირსეულად იქნეს დაცული ჩვენს ქვეყანაში. მოგესალმებით, ნიკა მემანიშვილი, ახალგაზრდა უფლებადამცველთა ასოციაცია. ჩვენ, როგორც მოგიხსენებათ, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიბრძოდით ვეტერანთა უფლებებისათვის. ეს იყო წინა ხელისუფლების პირობებში, თუ დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. ჩვენ საუბრობდით იმ პრობლემებზე, რაც იყო ძალიან მწვავედ და მოვუწოდებდით ხელისუფალთ, რომ ეზრუნათ ამ პრობლემების მოგვარებისათვის. ჩვენ დღეს გვაქვს სურვილი, რომ ვეტერანთა სამსახურის ხელმძღვანელი ბატონი ირაკლი შიხიაშვილი შეგხვდეს და მათ ვესაუბროთ, თუ
ჩვენი რახედვები გვაქვს, ანუ ჩვენი ხედვები გავცვალოთ, ესე ვთქვათ, მოვისმინოთ მისგან რა მიზნები აქვთ, როგორ უყურებენ დაუშვათ ვეტერანთა მიმართულებით, რომ მათი უფლებებისათვის რა სამუშაოებია ჩასატარებელი, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია ვეტერანის უფლებები ნებისმიერ ქვეყანაში უნდა იყოს დაცული და ვეტერანებზე დგას ქვეყნის, ვეტერანების მხრებზე დგას ქვეყნის სიძლიერე. ჩვენ კარგად ვიცით, რომ წინა ხელისუფლების პირობებში გაცილებით ნაკლებ ყურადღებას აქცევდნენ ვეტერანებს, ნუ ხელისუფლება შეიცვალა, რაღაც ანუ რაღაც ნაბიჯები გადაიდგა, მათ შორის დაუშვათ საკმაოდ სოლიდურია ირაკლი შიხიაშვილის უწყების, ესე ვთქვა, ბიუჯეტი 7 მილიონ ლარზე მეტი, და ჩვენ გვაინტერესებს რამდენად მიზანმიმართულად იხარჯება აღნიშნული თანხები, რა პროექტებში იხარჯება და ასევე რა ხედვები და მიზნები აქვს ვეტერანთა სამსახურს იმისათვის, რომ გაუმჯობესდეს ვეტერანთა უფლებები. ჩვენ ასევე შევისწავლეთ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც არის სამხედრო ჰოსპიტალი და არსებობს ექსპერტიზის დასკვნები, სადაც საუბარია, რომ აქ ვეტერანების სიცოცხლე თუნდაც არ არის დაცული და ის პირობები, რაც იქ არის, არ არის შესაბამისი და ადეკვატური, როგორცაც იმსახურებენ და ეკუთვნით ვეტერანებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია კონკრეტულად ამ საკითხთან დაკავშირებით რა ხედვა აქვს ბატონ ირაკლი შიხიაშვილს, როგორ უყურებს ამ საკითხის ამ პრობლემის მოგვარებას, რა გზებს ხედავს, ჩვენს შეხედულებებს გავაცნობთ. ჩვენ არ ვსაუბრობთ აქ ერთი ორგანიზაციის სახელით, ჩვენ ვსაუბრობთ ათამდე არასამთავრობო ორგანიზაციის სახელით და ათამდე არასამთავრობო ორგანიზაცია ითხოვს, რომ შეხვდეს ირაკლი შიხიაშვილს და მოხდეს აზრების გაცვლა, გამოცვლა და ეს ყველაფერი გაკეთდეს იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი სიკეთე ქონდეს ვეტერანებს. მოგესალმებით, დავით შათირიშვილი, არასამთავრობო საზოგადოებრივი გაერთიანება სამართლიანობისათვის. შედა ბიუჯეტში სამწუხაროდ ჩვენ არ ვარ ჩახედილები და ალბათ ამ განცხადების შემდეგ მოხდება ეს შეხვედრა და ნამდვილად დიდად მოხარულები ვიქნებით, თუ კი დაინტერესდებიან ძალოვანი სტრუქტურა და სახელმწიფო ორგანოები ამ თემით, იმიტომ რომ ჩვენი ვეტერანები ნამდვილად დაუცველები არიან, ის ადამიანები არიან დაუცველები, ვინაც წლების მანძილზე ჩვენ სიცოცხლეს და ჩვენს მშვიდობას იცავდნენ. მე პირადად, როგორც რიგითი მოქალაქე, ვალდებული ვარ, რომ შეუერთდი ამ განაცხადს, ამ აქციას, ესე დავარქვათ, და დავდგე მათ გვერდზე და მოვთხოვო მთავრობას, რომ ყურადღება მიაქციონ. ყურადღება მიაქციონ იმ ადამიანებს, ვინაც ჩვენ შვიდი ძილს უზრუნველყოფდნენ. უზრუნველყოფდნენ და დღესაც ანალოგიურად არიან სახელმწიფო სამსახურში, ჯარში, თუნდაც საქართველოში თუ საზღვრებს გარეთ. აუცილებლად. ისინი არ არიან რიგითი მოქალაქეები, ისინი არიან ჯარისკაცები. უმეტეს მათგანს ძალიან უკიდურეს მდგომარეობაში არიან. ძალიან ბევრი შიმშილობს. აი 1000 არის უკიდურეს მდგომარეობაში. ინვალიდები არიან. წეღანო ახსენეთ, რომ წინამთავრობის ხელშიო და არ მინდა ახლა მოვაყოლო, უბრალოდ წინამთავრობის ხელში მე მახსენდება ესეთი კადრები, როდესაც მოშიმშილე ვეტერანები გმირთა მოედანზე არადამიანურად ჩაქოლეს. ესეთი აღარ უნდა განმეორდეს ესეთი მსგავსი ფაქტი და პირიქით, რაც კი შეიძლება, უფრო და უფრო უნდა გაუხალისდეთ ამ ადამიანებს ცხოვრება, გაუმჯობესდეთ პირობები და უნდა დავეხმაროთ, უნდა ხელი შეუწყოთ მათ არსებობისთვის, გადარჩენისთვის.
დღესდღეობით ვეტერანების არქეოლოგიური სოციალური შემოწმებით ეს არის ტრანსპორტში გადაადგილებისაც ნახევარფასად გადაადგილდებიან, ასევე მათ ყოველთვიურად ერიცხებათ 22 ლარი და მათ სადაზ შესაბამის სადაზღვო პაკეტი არსებობს, რით საფუძველზეც მათ უფრო შედარებით გაუმჯობესებული პაკეტი აქვთ. Თუმცა ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არ არის საკმარისი, უფრო მეტი ყურადღება უნდა გაამახვილოს მთავრობამ ამ კუთხით და მეტი სოციალური შეღავათები უნდა მიეცეს ჩვენს ვეტერანებს.